მე ვთვლი რომ მე უნდა განვაგებდე ჩემპიონატებს. ჩემი აზრი ეგეთია რომ მე უნდა განვაგებდე პირადად ჩემპიონატებს. რას დავზოგავ, რას არა, ჩემი გადასაწყვეტი უნდა იყოს. მე ესე ვფიქრობ. არა, მე მინდა ჩემპიონია მეტოს იმას ხნა. მოვაწეს რიგო, როგორც მინდა დავაბანდო. ჩვენი აზრი თუ არ არის გათვალისწინებული ჩვენ თანხების რაღაც მართვაში, ალბათ თაც სწორი არ არის. ჩემი დანაზოგია, ჩემზე უნდა იყოს რაღაც ორიენტირებული და სრულიად სხვა ადამიანები, ალბათ მაინც არ ამგონია, რომ ამას გაითვალისწინებენ, არ ამგონია. მაგის იმედი არ მაქვს ხელისუფლებისგან. მოსახლეობას იმის მოლოდინი არ აქვს, რომ თავრობა მათ ფულს არფიანად და საიმედო დააბანდებს. მეხუთე წელია, რაც ადამიანები პენსიას სავალდებულო წესით აგროვებენ. ამ ეტაპზე საპენსიო სქემაში 1,900,000 ადამიანია ჩართული. ჯამში კი მათ მიერ დაგროვებული თანხა 5 მილიარდი ლარია. საპენსიო კანონში შეტანილი ცვლილებების მიხედვით მოქალაქეებს უფლება აღარ ექნებათ საკუთარი ფულის მართვა კერძო კომპანიებს მიანდონ. ვის და როგორ ანდობს თავრობა ხალხის დანაზოგს, არავინ იცის. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში მიიჩნევენ, რომ ცვლილებები რისკებისა და დამოუკიდებლობის მიმართულებით საფრთხეს შეიცავს. ეს თუ მაგალითად ფლობ დაბალ რისკიან პორტფელს და ესე არის უმეტესობა მოსახლეობის სწორედ ამ პორტფელს ფლობს, ამ შემთხვევაში საერთაშორისო ორგანიზაციების საინვესტიციო ფონდების გარდა არის აკრძალული ამ თანხების ინვესტირება. ეხლა ეს შეზღუდვა იხსნება და 15%-ამდე ეს თანხები შესაძლოა სხვა პროექტებშიც იყოს ინვესტირებული. რაც რა თქმა უნდა არის ძალიან დიდი რისკის შემცველი, იმიტომ რომ შესაძლოა ეს იყოს სხვა სამთავრობო პროექტებში ინვესტირებული, გარკვეულ პოლიტიკურ მიზნებით იყოს გამოყენებული. ექსპერტებს აქვთ ეჭვი, რომ თავრობა მოქალაქეების ფულს სხვადასხვა სამთავრობო პროექტებში გამოიყენებს. ამის საფუძველს კი კანონში შეტანილი ცვლილებები იძლევა. განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც საპენსიო ფონდის მართველობითი საბჭოს წევრების დანიშვნა პრემიერ-მინისტრის ექსკლუზიური უფლებამოსილება ხდება. ახლა მთავარი კითხვაა, რა იცვლება მილიონზე მეტი ადამიანისთვის და რა ბედი ელის მათ მიერ დაგროვილ მილიარდებს. ესე ჩნდება, რომ ყველა ნიადაგი არ მომზადებული იმისთვის, რომ პირდაპირ პრემიერ-მინისტრის დისკრეციით რაღაც თანხები იყოს გადანაწილებული იმ პროექტებში, რომელიც რაღაც პოლიტიკურ დივიდენდს მოუტანს ქართულ ოცნებას. ასე რომ არ მინდა რომ თქვა, რომ ეს აუცილებლად მოხდება, მაგრამ პრინციპში ნიადაგი მომზადებულია. ირკვევა, რომ ახლა ჩვენს ნაცვლად სახელმწიფო გადაწყვეტს, სად დააბანდოს საპენსიო ფული. ცვლილებების შემდეგ დაბალ რისკიანი საინვესტიციო პორტფოლის მოცულობის 15%-ის ოდენობის თანხის ინვესტირება ეგრეთ წოდებულ სხვა აქტივებში იქნება შესაძლებელი. თუ რას გულისხმობს სახელმწიფო ეგრეთ წოდებულ სხვა აქტივებში, განმარტებული არ არის და ინტერპრეტაციის საშუალებას იძლევა. შესაბამისად, ამ თანხით შეიძლება ისეთი პროექტი დაფინანსდეს, რომელიც პოლიტიკური ინტერესებს მოემსახურება, ეს კი მოახლოებული არჩევნების ფონზე განსაკუთრებით პრობლემურია. ძალიანად მართვა უკვე არის პარტიული და პრემიერ-მინისტრის და ასე ვთქვათ მორჩილი ადამიანები დაკომპლექტება საბჭომ, ძალიანად გააუქმეს პარლამენტის როლი ზედამხედველობის კუთხით, რისკის ქვეშ აყენებენ იმ ფულს, რომელიც ჩვენი მოქალაქეების მომავალში მეტნაკლებად ასე ვთქვათ შვიციბერეს უნდა მოხმარდეს. ბიზინა ივანიშვილს უნდა რომ მიითვისოს ფული, რომელიც ქართულმა ხალხმა თავისი პატრიოტული შრომით დააგროვა, უნდა რომ მიითვისოს 5 მილიარდი, რომელიც მას ესე ეძვირფასება და თან ამას აკეთებს იმ ადამიანებთან ერთად, რომლებმაც ერთხელ უკვე გაძარცვეს საქართველო, ერთხელ უკვე მიითვისეს ის დანაზოგები, რომელიც ადამიანებს ჰქონდა 90-იან წლებში და ეს დღემდე არის ძალიან მტკივნეული მეხსიერება ქართული ხალხის და ერთაერთი გზა რომ შევაჩეროთ ოლიგარქის მიერ, მის რეჟიმის მიერ ქართული ხალხის ძალცვა არის ის, რომ 26 ოქტომბერს ერთად გავუშვათ ეს ხელისუფლების სახლში. პენსიის დაბანდების ახალი სისტემა, რომ რისკებს შეიცავს, ამაზე ყველა საუბრობს მინუს ქართული ოცნებისა. საერთაშორისო ორგანიზაციები განსაკუთრებულ პრობლემად მიიჩნევენ, რომ საპარლამენტო მართველობის ტიპის ქვეყანაში, ისეთი როგორიც საქართველოა, საპენსიო ფონდის მართველობითი საბჭოს წევრთა არჩევა და გათავისუფლება პრემიერ-მინისტრის ექსკლუზიური უფლება იქნება.